Նիոլեսա դովի ադրբայջանիս պրեմիեր-մինիստրի რომელიც თავის შეხედულებებს გაგაცნობს ეკონომიკური ზრდისა და მშვიდობის საკითხებზე. გთხოვთ. Hürmetli Cenab Başnazir, hürmetli forum üyeleri, Batonu Premier Ministro, hanımlar, ugesalmobit sulfaso forumis munatsilenebo, kalvatonebo da batonebo. Uberveles qovlisam. Mene ve Azerbaycan Respublikası. Me didi matloba minda gadavkhato. Ჩვენს ქართველ მეგობრებს და ძირითადად მე მინდა მადლობა გადავუხადო პატივცემულ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ხარიბაშვილს ესეთი ტრადიციული სტუმართმოყვარეობისთვის, რომელიც გამოჩინეს ჩემ მიმართ და ასევე კიდევ რესპუბლიკის აზერბაიჯანის რესპუბლიკის დელეგაციის მიმართ. Მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ დღეს აქ ვიმყოფებით საქართველოს დედაქალაქში. ყოველწლიურად თბილისი უფრო და უფრო მიმზიდველი ქალაქი ხდება, რადგანაც ის ვითარდება და დადებით ცვლილებებს აჩვენებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვიხარია ამ ყველაფრის თანახმა. ამავდროულად İpek yolu forumunda iştirak etmek için davete göre Cenab İrakli Garibaşvili'ye Batoni İrakli Garibaşvili'z mimart. Madlobam, Romu Mitviyet, Romu Honac İlyeova, Mimego, Tbilisi Sabreşoviz Ziz Forumşi Ugue, Samden İmet Elia, Es Forumi Adas Ureps Rom, Nişnolovani Sarteşoviz O Platforma Gahta, İmisa Tuz Rom Kanhi Luli, Knaz Regionuli, Da Globaluri, Nişnolovis Triz Tez Regemi, Da Sakit Hebi, Tjurkaso, Monac İlyeova, Kara Monac İlyeova. Esas yol olan, Büyük İpek yolu üzerinde. İstoriye uladım. Azerbaycan'ı da Sakartvelo didi abreşumiz giriş marşrutze mdebareobs da akavşirebs aghmosavlets da dasavlets da orive kveqana mishnolovan rols tamashobda savajro da ekonomikuri kavshirebis ganvitarebashi da aseve kidev kulturuli urtiertmimotsvlis gadzlierebashi Evropasa da Aziyas shoris. Es traditsia davam eder. Bela ki უკვე თანამედროვე ისტორიაში სახეზია და რა თქმა უნდა ისევ აზერბაიჯანი და საქართველო კლავ გახდნენ პირველი ქვეყნები, რომლებიც მხარს უჭერენ ამ კონცეფციას, რაც გულისხმობს დიდი აბრეშუმის გზის აღდგენას. პირველი ადამიანი, რომელიც შეუერთდა ამ ინიციატივას აზერბაიჯანის ეროვნული ლიდერი ბატონი ჰეიდარ ალიევი და ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ისტორიული აბრეშუმის გზის აღდგენაზე და მაშინ საქართველოს პრეზიდენტი იყო ბატონი ედუარდ შევარდნაძე და ეს აღსანიშნავია, რომ ეს კონფერენცია გაიმართა 98 წელს ბაქოში, სადაც ჩემი ქვეყნის ლიდერები მონაწილეობდნენ და ასევე 30 საერთაშორისო ორგანიზაცია და 35 ქვეყანაც ასევე მონაწილეობდა ამ კონფერენციაში. Და ეს ამ კონფერენციის შედეგად განხილული იქნა მრავალმხრივი შეთანხმებები საერთაშორისო ტრანსპორტთან დაკავშირებით და ეს ეხებოდა ძირითადად ევროპა-კავკასია-აზიის დერეფის განვითარებას ევროკავშირის ტრასეკას პროგრამის საფუძველზე. ტრასეკას პროგრამამ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა მულტიმოდალური და სატრანზიტო ტრანსპორტის ხელშეწყობაში წევრ ქვეყნებს შორის და გააფართოვა თანამშრომლობა ამ სფეროებში, როგორიც არის ვაჭრობა, ტრანსპორტი, ეკონომიკა და ასევე უფრო გააფართოვა ამ ქვეყნების ეკონომიკური პოტენციალი. Şorts müşterileri politika, რომელიც მიმართულია აზერბაიჯანის რეგიონულ სატრანზიტო კვანძად გადაქცევისკენ. ასევე კვლავ გრძელდება აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტის ბატონ ილჰამ ალიევის მიერ. Ülkemiz bir sıra Bolu 30 yıl kanmalı regional lahelerin çöneni ve kanam ve iştirakçısı kimi Ramdenin Mişnolovani regionuli proyekti inisiyatörü de münazile iqo. Am regionuli proyekti şori şetleba tavasakilot Bako Tbilisi Ceyhanis Nartopsadeni Samkret Kavkasiz Derefani Rashid Şedis Tanap Tapo da Bako Tbilisi Karsis Kinikzam. Ასევე ბაქოს საერთაშორისო სავაჭრო საზღვაო პორტი. აზერბაიჯანის ჰქუმეტინ ნეგლიატ ინფრასტრუქტურუნა
İnvestisiye bir şey dediğim, Rumeli'sin, Azerbaycan'ın tavrılam kanakurtiyla, konkretolat satransporto infrastrukturası, çün, atasoluk kilometre izgizan kavikuanet, dark inikzatsı, aserve, ama mükmede çantaşoruz o aeroportu bey, tam, kamzardet, samokalako sasko da sahayro, apı baki da plodum, aserve, ეს რაოდენობა და შექმნით ეკონომიკური ზონაც ალათაში. Რა თქმა უნდა, ამ ინიციატივით შესაძლებელი გახდა, რომ ქვეყანას დააეკმაყოფილებინა მზარდი მოთხოვნები შუა დერეფნის მეშვეობით ტრანსპორტირებაზე. Და გარდა ამ ინფრასტრუქტურული პროექტებისა, ჩვენ თანამშრომლობთ საქართველოსთან, ასევე სხვა პარტნიორებთან, სხვა სფეროებშიც. იმისათვის, რომ დაკმაყოფილდეს მსგავსი საჭიროებები, bu əməkdaşlığın nəticələrini artıq görməyə başlamışıq. Da çün suqvət xedavtı, amqvari tanımşılığı bir şey də qəbsin. Görülən işlər nəticəsində istər qiymət, istər sürət, şu adərəb isə bu turubiz qazır dizmizni çatarəbuli operasiya bir şey də qadır. Qısa zaman ərzində Mokrəyin vədiyənin də əsəbə Mokrə troşi mixəbuli ikna nişnə olvan indikatorəbi da es aysaxıba transportirəbisi siçkarəşi əsəbə xarəskşi da qidəb magalitət Qazaxetidən Sakartvelos sportəbşi tirtis qatanistvis daxarzuli drom nişnə olvan çensirəbuliya cinətlərtən şədarəbit da çəni çəni mizani arisis rom hesab edirəm ki amma valitlisvis stroki dev orger şemsirdesim pikropromo ve bu da oxlus perspektivaşi şəsulebuli samşao tavi sargebels moitans da es derefani martlats qaxteba ert-erti qolaze usaptxo da strafi derefani globalur doneze orta dəhlizin potensialı demir yolları fazı çıxadıya roma kinigsiz garda şuva derefnis potensialı mçidro daris takavşirebuli პორტებში ტვირთის გადაზიდვის შესაძლებლობებთან. ამ მხრივ ბაქოს საერთაშორისო სავაჭრო საზღვაო პორტი, რომელიც არის ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო საზღვაო პორტი კასპიის ზღვაში, უკვე მოხსენებული სატრანსპორტო დერეფნების მნიშვნელოვან ჯაჭვს წარმოადგენს საერთაშორისო დონეზე. ამჟამად აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს იმისათვის, რომ ამ პორტში ტვირთების გადაზიდვის სიმძლავრეები 15 მილიონი ტონიდან 25 მილიონ ტონამდე გაიზარდოს. ბათუმისა და ფოთის პორტები საქართველოში ასევე მნიშვნელოვან ელემენტს წარმოადგენს შუა დერეფნისთვის. ამავდროულად აზერბაიჯანის, გურჯისტანის Ulevi sportiz gapartoveba Azerbaycanis mir. Romelits Sakartvelos Shavisku sanabiroz mdebareobs. Ratkmaunda esets tsvils sheitans shua derepnis ganitarebashi. Gördüğümüz işleri hem Gürcistan'la hem region koordinirebulad vatarebt satransporto operatsiebs Sakartvelostan aseve sva partnyorebtan chvens regionshi. Namdulats asikharulva imis danakhvad rom Sakartvelots did sakme sagatebs am sferoshi. Ამის მაგალითია მისი რკინიგზის მოდერნიზება, ასევე პორტების მშენებლობა და საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარება. გარდა ამისა, აზერბაიჯან-საქართველოს თანამშრომლობის დღის წესრიგში არის ახალი საპორტო ინფრასტრუქტურის შექმნის პროექტი. ჩვენ მზად ვართ, რომ ამ სფეროშიც ვითანამშრომლოთ. Garda portebisa, asebe zalyan mnishnolovania, rom samokhalako satvirto gadazidis sashualebebi arsebobdes sakhondis transportirebis uzrunulsaqopat. Ganzakutrebit unda aginishnos, rom Azerbaijans Kaspiis zvaze qolaze didi გადასაზიდის საშუალებები გააჩნია. მაგალითად, ჩვენთან გენშენებლობის კუთხით წარმატებით ხორციელდება შეკვეთები და სხვადასხვა დანიშნულების და მიზნობრიობის გენები შენდება და ასევე ხდება მათი შეკეთება ყველაზე თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისად. ახალი გამოწვევების გათვალისწინებით ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ გენსაშენის შესაძლებლობების გაფართოებაზე და ასევე გვინდა რომ გავაფართოვოთ სამოქალაქო სატვირთო გადაზიდვის საშუალებებიც. Და ყველა ეს ელემენტი კიდევ უფრო მეტად ზრდის ჩვენი ქვეყნების როლს. რადგანაც ჩვენი ქვეყნები მნიშვნელოვან სატრანზიტო როლს ასრულებენ კონტინენტებს შორის. გარდა ამისა, რეგიონში უკვე
bu ახალი რეალობები აღშეკნილი, რომელიც კარგ შესაძლებლობებს ქმნის, რათა კიდევ უფრო გაიზარდოს რეგიონული მრავალმხრივი თანამშრომლობა და ხარისხობრივად უფრო ახალ დონეზე იქნას აყვანილი ეს თანამშრომლობა. Და კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური და სავაჭრო დივიდენდები იქნას შეძენილი რეგიონის ყველა ქვეყნისთვის. Ჯერ ფორუმის მონაწილეებო. Ama დროულად აზერბაიჯანი და საქართველო ცდილობს რომ ერთობლივი წვლილი შეიტანოს ევროპის ენერგეტიკულ უსაფრთხოებაში. Baku Tbilisi Ceyhan'ın ნავთობსადენი, Baku Tbilisi Erzurum'un gazsadeni. Მათ შორის სამხრეთ გასადენი Stelepani. Ეს ერთობლივად განხორციელებული სტრატეგიული პროექტებია. Სამხრეთი გასადენი და გაზის დერეფანი საშუალებას აძლევს, რომ აზერბაიჯანული გაზი მიწოდებული იქნას პირდაპირ ევროპაში. Გასული წლის ივლისში აზერბაიჯანმა და ევროკომისიამ ურთიერთგაგების მემორანდუმს მოაწერეს ხელი. Ამ დოკუმენტის მიხედვით აზერბაიჯანი მიწოდებული გაზის მოცულობას გააორმაგებს 2027 წლისთვის. Ამავდროულად დღეს ჩვენ ერთად ვიწყებთ Suane energetikuli xidis mşenemlobas Evropastan. Batın ma premier minister ma, sakatlus premier minister ma uku yaqnish nadame kidev minda xazi davsu aymas rom. ASV, gasul cels, strategiuli partnerobi shesakheb, shetakhmebas moiz era axeli Bukareshtshi, Azerbaycan, sakartvelos, Rumeniya da Ungret shoris. ASV, Bulgaretmat kamuhata tavsiye sorbili roman projesi gazeteyende stavi medonet rom es projekti. Kide bu prometa çe utkops hels. Bevri kuernis energo usak kovbas Evropaşim. Tür fasi formus monetine oba kavaltan oba baton oba. Çemi moksene bistasa sus. Peki de bir kol dedi madlaba mıydı kadar bu kadar sakatlı premier ministres baton Irakli Garibaşuls. Ama droladı. Teşkilatçılarını, minnettarımı ifade edin. Kremandeli Gönüziyebiz Monatilebs. Uğurlar arzu veren. Zarmatabaz Vusur ve Amul Forums. Tam cera. Rom diskusiye bir de kadat vatilebebi. Romle bir tam forum zeykne bami xebuli. Trils şeytansı. Didi ablaşumiz gziz. Gide ufru ganvitare başı da seve şeknis pirobebsu. Regionul itanam şovurduz kapartu ve bisküsü set sferu evşi rogorçarız ekonomika, energetika, transporti ta kadazi duan transiti sva sferu evşi sasalat. Didi matloba. Çok sağ olun. Biz kata şori sam temasan da kavşire bitki izalyan didi matloba skirtik nandıya didi matloba. Örmetli forum iştirakçıları. Türkasov forumis monatilebo. Neminda, çemi tamok idebule bank ama xator amdeni mesaket kısmi mart olmeli ama xator linknak. Neminda mogak senotrom Azerbaycan. Azerbaycan, şe sanışnavi ekonomikuri savaçro da kavşırıbı şeza zoduluba kaçınıya otkinden sam mezobeltan. Mezobeli, kuyakınız premier ministr, Badr Nikol Paşinyan'la, Somkhetis premier ministr, amaçra sakitki, da neminda, çemi tamok idebuleba ama xator amis mi mart. Ormuzdağ'ın yani Karabakh'ın sonu şimdi Azerbaycan'a tavu kovmeliyip kamuhata tavisi pozisiya imisatüs romu tam karabulu omşvidoba da kasul tüşi am antiteröristuli operasyi şimdi çoğun iki ve interesi kamuhata trom ise tam kuydurdes omşvidoba Romeli Çeyhebe Gansakutrabit Satransporto Speros İm deklaratsiyiz Şesabamisad Romeli Oreda Sosiçilis Çıxırada Antin Noembers Gapurunda Ratsakheba Kuala Komunikaciyası İmit Orum Azerbaycan İtalyan Bersu Muşavda İmisatüs Rom Tavisi Eseti Pozisiye Zahmu Eçina Da Çven Gvinda Rom Es Komunikaciyaya Namdula Dğiyat Mümdün Arayob Deste Es Marto Çvenze Ar Aris Damokidebuli Tuki Meorem Xarit მოისურვებ ჩვენში გვიძლია რომ წინ წავიდეთ და რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ სხვა შესაძლებლობების გამოყენება შეგვიძლია ძალიან დიდი მადლობა